Bahrain-ში კი საპროტესტო ტალღა ახალფაზაში შედის. 500-მდე მომიტინგე პარლამენტის შენობასთან საკანონმდებლო ორგანოს დაშლის მოთხოვნით შეიკრიბა. Bahrain-ში არეულობას უკვე 7 ადამიანი ამსხვერპლა. Ასობით ადამიანი კი დაშავდა, თუმცა Bahrain-ის მთავრობამ დასავლელი მოკავშირეების ზეწოლით მოქალაქეებს მშვიდობიანი პროტესტის უფლება მისცა და ოპოზიციას დიალოგის დაწყება შესთავაზა. Bahrain-ის მეფე მოსახლეობის მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად მთავრობაში საკადრო ცვლილებებიც განახორციელა. Საპროტესტო აქციებს შიიტი ოპოზიცია მართავს უკმაყოფილო შიიტების განცხადებით სუნიტური მთავრობა მათ დისკრიმინაციას ხორციელებს. Სამეფო ოჯახი ახლო აღმოსავლეთ რეგიონში ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთ მთავარ მოკავშირედ ითვლება. მანამის ცენტრში კი ათასობით მომიტინგე კლავ მარგალიტის მოედანზეა შეკრებილი. ისინი მთავრობის გადადგომასა და ახალ კონსტიტუციის შექმნას ითხოვენ.